რესპუბლიკელების განცხადებაში მეტი სიცხადის შეტანას ახლა ხათუნა სამნიძის განველით, ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება საღამოშიდობა საქალბატონო ხათუნა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღეს თქვენ სოციალურ ქსელში ასეთი პოსტი დაწერეთ, რომ საქართველოს რესპუბლიკურმა პარტიამ საპარლამენტო არჩევნებში პარტიის მონაწილეობის ფორმაზე გადაწყვეტილება მიიღო. თუმცა რა გადაწყვეტილება მიიღო, ამის შესახებ ჩვენ არაფერი არ ვიცით. თუ არსებობს უკვე ეს გადაწყვეტილება, რატომ არ მოხდა მისი გასაჯაროება დღეს? საღამომშვიდობისა, მადლობთ მოწვევისთვის. როგორც განცხადებაში აღნიშნული და თქვენც თქვით, 26 და 27 მარტს რესპუბლიკურმა პარტიამ ეროვნული კომიტეტის ფორმატში იმსჯელა წინა საარჩევნო პროცესებზე, პარტიის შეხედულებებზე, სხვადასხვა ვერსიებზე საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის და მიიღო გადაწყვეტილება. დღეს ჩვენ განვაცხადეთ, რომ ამ გადაწყვეტილებას რამდენიმე დღეში უკვე გავხდით საჯაროს და საზოგადოებისთვის ცნობილი გახდება, თუ როგორ აპირებს რესპუბლიკური პარტია, რა ფორმატში აპირებს ის ასპარეზობას 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში. თუმცა დღეს იყო მოლოდინი, ერთგვარი მოლოდინი იყო, რომ დღეს გაცხადდებოდა თქვენი ეს გადაწყვეტილება. რატომ რამდენიმე დღე? შეიძლება რაიმე შეიცვალოს ამ რამდენიმე დღეში? მოდით გარეშე თვალის მოსაზრებასაც გეტყვით ამასთან დაკავშირებით. შეიძლება საზოგადოების რაღაც ნაწილს მოაჩვენოს, რომ პოლიტიკური ვაჭრობა მიმდინარეობს კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. ეს არის პოლიტიკური პროცესი პირველ რიგში. რესპუბლიკური პარტია თავის პოლიტიკურ დღისწესრიგს ქმნის თავად. მან მიიღო გადაწყვეტილება, ეროვნული კომიტეტმა იმსჯელა და მივიღეთ გადაწყვეტილება და როდის გაცხადდეს, რა ფორმით გაცხადდეს, ამასაც ეროვნული კომიტეტი წყვეტს. გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო ეროვნულმა კომიტეტმა, არ შეიცვლება, ეს უკვე გადაწყვეტილია. ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელსაც მიიღებს ეროვნული კომიტეტი, თუ მისი შეცვლა გადაწყვეტა, მაგრამ ისევ ეროვნული კომიტეტის გადაწყვეტილება უნდა მოხდეს. გადაწყვეტილება არსებობს, მხოლოდ რამდენიმე დღეს გაჩნდა უამრავი შეკითხვა, უამრავი ვერსია და მე გადავწყვიტე რესპუბლიკური პარტიამ გადაწყვიტა, რომ გვეცნობებინა საზოგადოების, რომ გადაწყვეტილება მართლაც არსებობს, ვიმსჯელეთ უკვე 27-ში და 26-ში შაბათ-კვირას და რამდენიმე დღეში უკვე შინაარსზეც ვისაუბრებთ. შეკითხვები, რომელიც მოყვება უკვე ჩვენს გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, მზად ვართ ამ შეკითხვებისთვის და გიპასუხებთ კიდევაც და გახდება უფრო ნათელი, ცხადი, როგორ ვაპირებთ არჩევნებში მონაწილეობას. დღეს ლევან ბერძენიშვილმა განაცხადა, რომ რესპუბლიკური პარტიის გადაწყვეტილების შესახებ კოალიციის სხვა სუბიექტებმა ჯერჯერობით არაფერი არ იციან. შეგიძლიათ დაგვიკონკრეტოთ, პრემიერ-მინისტრმაც არ იცის ეს გადაწყვეტილება და არც ქართულმა ოცნებამ, პარტია ქართულმა ოცნებამ? ეს თავად უნდა კითხოთ ქართულ ოცნებას, მაგრამ ისინი გიპასუხებენ ჩვენს, როგორც გიპასუხოთ ბატონმა ლევანმა. ჩვენი გადაწყვეტილება მივიღეთ გუშინ, ის არ არის საჯარო, არ არის ცნობილი და რამდენიმე დღეში გახდება უკვე ცნობილი. რამდენიმე დღეზეა საუბარი, ამ კვირაზეა საუბარი. კვირაზეც? არ არის ეს განცხადება არავისთვის არ არის ჯერ ცნობილი. ზოგადად გადაწყვეტილება არ არის ცნობილი არავისთვის. თქვენი პარტიის თითქმის ყველა წევრი აცხადებს, რომ არ დატოვებენ ისინი თანამდებობებს. არიან მინისტრთა კაბინეტში წარმოდგენილი, პარლამენტში. თუ ამავე დროს არ გამორიცხავთ, რომ შესაძლოა პარტიამ ცალკე სუბიექტად მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, იქნებ გვითხრათ, როგორ წარმოგიდგენიათ თანამდებობაზე ყოფნა და ასევე ცალკე სუბიექტად არჩევნებში მონაწილეობა? რამდენად თავსებადია ეს ერთმანეთთან, ქალბატონ ხათუნა? ეს ორი სხვადასხვა თემა, ჩვენი განსჯის თემა და განხილვის თემა და გადაწყვეტილებაც ეხება უშუალოდ საპარლამენტო არჩევნებში პარტიის მონაწილეობის ფორმატს, როგორ მიიღებს ის მონაწილეობას. ეს გადაწყვეტილება მე მსჯელობა არ ეხებოდა კოალიციაში ყოფნა არ ყოფნის საკითხს, ან საპარლამენტო ან სამთავრობო თანამდებობის პირების გადაწყვეტილებებს. ეს იყო მხოლოდ საპარლამენტო არჩევნებში, როგორ მივიღებთ მონაწილეობას. შესაბამისად, არაფერი ცვლილება დღეს ან ჩვენი აღმასრულებელ შტოში რესპუბლიკელი მინისტრ ის პოსტებთან დაკავშირებით, ან საპარლამენტო პოსტებთან, ან თვითმმართველობებში ჩვენს პოზიციებთან არ ყოფილა, ამიტომ ცვლილებები არ არის. ვაგრძელებ ზუსტად იმავე რეჟიმში მუშაობას, როგორც ეს იყო გუშინ და კი ბატონო, უბრალოდ ცოტა დავიბენი, თუ გადაწყვეტილება არის მიღებული, თუ კოალიციიდან გასვლის საკითხი არ განიხილებოდა აღმას კომის თქვენს სხდომაზე, ესე იგი გამოდის, რომ კოალიციაში რჩებით. მაშინ რო ფორმატი არჩევნებში მონაწილეობას რას გულისხმობს, ცოტა გაუგებარია. ეს ჩვეულებრივი ვითარება, უბრალოდ ჩვენთან სხვა ახალი რეალობაა ამ თვალსაზრისით, რომ კოალიციური მთავრობების, კოალიციური თანამშრომლობის გამოცდილება არ არის საქართველოში. ჩვენ ეხლა გავდივართ სწორედ ამ გამოცდილებაში ვართ, ამ გამოცდილებას ვიძენთ. ჩვეულებრივი პროცესია, როდესაც წინა საარჩევნო პერიოდში და ვართ უკვე წინა საარჩევნო პერიოდში, პარტიები მსჯელობენ იმაზე, თუ რას აპირებენ, როგორ აპირებენ ისინი მონაწილეობას არჩევნებში. ამიტომ ყველა თავმოყარებ პარტია უკვე უნდა მსჯელობენ
ვჯელობდეს ამაზე და ჩვენც რა თქმა უნდა ვჯელობთ ამაზე. საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის ფორმატი არის ერთი თემა, კოალიციაში თანამშრომლობა არის მეორე თემა. კოალიციაში ყოფნის თემა არ განიხილება, შესაბამისად ყველაფერი რაც აქამდე ხდებოდა კოალიციური თანამშრომლობის და პარტნიორობის თვალსაზრისით გრძელდება. რატო არ ვამბობთ ამ განცხადების შინაარს დღეს? ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესი, პარტია წყვეტს როდის მიიღოს გადაწყვეტილება და როდის გამოაქვეყნოს და გახადოს ეს გადაწყვეტილება საჯარო. ჩვენ ეს გადაწყვეტილება ვიღეთ გუშინ. დღეს გაჩნდა უამრავი შეკითხვა და შესაბამისად ვაცნობეთ საზოგადოებას, რომ კი მართალია, გიდასტურებთ, რომ გადაწყვეტილება მიღებულია, მაგრამ პარტია თავად გადაწყვეტს როდის გაასაჯაროს ეს განცხადება და თქვით, რომ რამდენიმე დღეში საუბარია სულ რამდენიმე დღეზე, ანუ კვირის მანძილზე რამდენიმე დღეში ეს განცხადება გახდება. და ჩვენ როგორც მაყურებელს და მსმენელს უფრო მეტი ინტრიგა და ინტერესი დაგვიტოვეთ ამ საკითხის მიმართ. ეს გამოდის. და ბოლო კითხვას დაგისვამთ, ქალბატონ ხათუნა, თუ კი მაინც თეორიულად დაუშვებთ შანსს, რომ რესპუბლიკური პარტია საპარლამენტო არჩევნებში ცალკე სუბიექტად მიიღებს მონაწილეობას, როგორია თუ გაქვთ მონაცემები პარტიის შანსები ამ არჩევნებთან დაკავშირებით? გამოიკვლიეთ თუ არა მოსახლეობის განწყობები ამაზე, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად ექსპერტების მოსაზრება მოვისმინეთ, თუ კი კოალიცია დაიშლება და პარტიები ცალკე სუბიექტად მიიღებენ მონაწილეობას, ერთადერთი ძალა, ვისაც 5%-იანი ბარიერის გადალახვის გარანტია აქვს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნება. რესპუბლიკურ პარტიას რა შანსი აქვს? როდესაც განცხადებას გამოვაქვეყნოთ, მე მგონი უფრო სერიოზული იქნება იმაზე საუბარი, ვინ როგორ ხედავს და რა პროგნოზს გააკეთებდა. პროგნოზების გააკეთება ახლა არ მგონია რომ სწორი იყოს, თან დაფუძნებული იქნება ემოციაზე, პირად შეხედულებებზე, სუბიექტურ შეხედულებებზე. ამიტომ ვისაუბროთ გადაწყვეტილების შემდეგ, რა ფორმატშიც გადაწყვეტილი აქვს რესპუბლიკური პარტიას მონაწილეობა არჩევნებში, იმ გადაწყვეტილების შესაბამისად ვისაუბროთ უკვე შემდგომ კითხვებზე, რომელიც რა თქმა უნდა გაჩნდება საზოგადოებაში და ჟურნალისტებსაც გეკნებათ საშუალება თითოეულ რესპუბლიკას დაუსვათ და მიიღოთ პასუხები. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ დაველოდებით თქვენს გადაწყვეტილებას. ხათუნა სამდე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, ახლა დღის